Проектис Парис мониторинги საზოგადოების ინფორმირებულობის გზით ფარგლებში მედიის წარმომადგენლებისთვის გამართულ კონკურსში გამარჯვებულები გამოვლინდა. ჟურნალისტებმა თემები საჯარო მართველობის ირგვლივ მოამზადეს. კონკურსში ტელეკომპანია მეგატივის და ტელეკომპანია რიონის ჟურნალისტებმა გაიმარჯვეს. დღეს შედგა ბოლო აქტივობა, რომელიც მედია კონკურსის გამარჯვებულების დასახელებას მოიცავდა. ჩვენ გამოვალნეთ ორი გამარჯვებული, სულ ხუთი მასალა იყო შემოსული და ხუთივე იყო ძალიან საინტერესო. ვიმედოვნებთ, რომ საჯარო მართლობა და ზოგადად ელექტრონული სერვისები, ბიუჯეტის გამჭვირვალობა, ჩართულობა, ასე ვთქვათ, საჯარო მართლობის რეფორმის მონიტორინგის ნაწილში იქნება ადგილობრივი მედიისთვის ერთ-ერთი სენსიტიური თემა, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის ასოცირების ხელშეკრულების ნაკისრი ვალდებულებებიდან გამომდინარე. Ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო იმ მხრივ, რომ და შეგვეფასებინა მონიტორინგი განხორციელდა საჯარო რეფორმა, როგორ მიმდინარეობს მუნიციპალიტეტში და პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო და სწორედ პროექტი იმით დაიწყო, რომ ჟურნალისტების გადამზადება მოხდა ამ მიმართულებით, რომ მათ ცოდნა გააჩნიათ ჟურნალისტებს და კიდევ უფრო გაეღრმავებინათ ამ მიმართულებით ცოდნა, როგორ შეეფასებინათ სერვისები მუნიციპალური, ასევე როგორ მიმდინარეობს საჯარო რეფორმა მუნიციპალიტეტში, ქუთაისის მუნიციპალიტეტი ხედველობაში თავიდანვე ძალიან აქტიურად ჩაერთნენ ჟურნალისტები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დასასრულს სწორედ პროექტი დასრულდა, იმით რომ გამოვლინდა წარმატებული სტატიების სიუჟეტები, რომელიც მომზადა ჟურნალისტების მიერ. ვიმუშავეთ მერების ელექტრონულ სერვისებზე, კონკრეტულად ცხელხაზზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო. გამოიკვეთა ძალიან ბევრი პრობლემა და მოხარული ვარ, რომ ჩვენმა ნამუშევარმა გაიმარჯვა ამ კონკურსში. ჟურნალისტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პარის პროექტში მონაწილეობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი ცოდნა და სიახლეები გავიგეთ, თუ რა ხდება ამ სფეროში, რასაც სამომავლოდ რა თქმა უნდა კვლავ გამოვიყენებთ ჩვენ სფეროში და დაвихმარებით ისევ და ისევ საზოგადოებას, რომ ამ კუთხით მეტი ინფორმაცია გქონდეთ.